როდესაც ეძებს ლევან მოროსიძეს. ხო, თქვენ მოცდილობთ ზოგადად, რომ ჩემს გარშემო რაც არის და აი ზოგადად ჩემს აი რაც არის ყველაფერი მოსპოთ და გაანადგუროთ. Სასამართლოს გავლენიანი ჯგუფის ლიდერი ნეპოტიზმთან დაკავშირებით დასმულმა კითხვამ გააღიზიანა. მუშაობს თუ არა მისი ოჯახის წევრი სასამართლოს სისტემაში და რატომ არ არის ეს ინფორმაცია დეკლარაციაში ასახული. ლევან მურუსიძემ ამ კითხვებზე თავის არიდება სცადა. თუმცა სტუდია მონიტორმა მოიპოვა მტკიცებულება, რომ ლევან მურუსიძე ძეგვში ლელა ჭანიასთან ერთად ცხოვრობს, რომელიც საქალაქო სასამართლოში სისხლის სამართლის სამდივნოს კოლეგიის უფროსად მუშაობს. სტუდია მონიტორის ინფორმაცია სწორედ ჭანიას დახმარებით ცდილობს მურუსიძე ზვირადღირებული ქონების დამალვას. მაგალითად, ორ წელში ლელა ჭანიამ $166,200 ღირებულების ბინები და მიწის ნაკვეთები შეიძინა. თვალში საცემია თავად ჭანიას ზვირადღირებული ბრენდები და სამკაულებიც, რომელთა შეძენას ჭანიას 2007 ლარიანი ხელფასით ძნელია. Ამით ახლა მე ვერაფერს ვერ დამაკლებ რეალურად, როგორც ლევან მურუსიძეს რეალური მიზანი რაც არის, მაგრამ ზოგადად ადამიანს ესეთ დღეში აგდებ და ესეთ დღეში აყენებ. ადამიანი უკვე წლებია მრავალი წლის განმავლობაში მუშაობს სასამართლო სისტემაში. სასამართლოში პრობლემა არის, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? ისიც ის აღვირახსლი, ლანძღვა და გინება და დისკრედიტაცია და საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომ შეაზიზღონ მოსამართლეები და სასამართლო სისტემა ლაფში ამოსვარონო, მოქალაქეებს არ ქონდეთ სასამართლოს დობა, რომ იფიქრონ, რომ აქ არის საშინელი კორუფცია, საშინელი ნეპოტიზმი. ნეპოტიზმის ნიშნები დაინახა არასამთავრობო ორგანიზაცია IDFI მთავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას საქმის მოსამართლის დეკლარაციაში. საქალაქო სასამართლოს მოსამართლის ლაშა ჩხიკვაძის მეუღლე, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელია. მოსამართლე კითხვას ამ თემაზე არასერიოზულად მიიჩნევს. მეუღლე თავდაცვის სამინისტროშია და თქვენი გავლენები გამოიყენეთ თუ არა, რომ მეუღლე საჯარო უწყებაში სერიოზული შეკითხვა არის და კომენტარსაც არ გავაკეთე. Კიდევ ერთი გახმაურებული საქმის მოსამართლე, რომელიც სოლის სასამართლო სისტემაში დასაქმებას უარყოფს, უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ბიძინა სტურუა. მისი სახელი შეკვეთილში გააღვიძე ოლიგარქის აქციის მონაწილეების სამართალდამღვევა ცნობას უკავშირდება. ბიძინა სტურუას შემთხვევას არასამთავრობო სექტორი გამოყოფს, რადგან მისი მეუღლის სხვადასხვა ინსტანციაში გადაყვანა სტურუას დაწინაურების პერიოდს უკავშირდება. არა დასტურებთ თქვენს როლს მის დაწინაურებაში და გადაყვანაში. არადა მე გასაუბრებაზე ამ საკითხზე მაგასაუბრებაზე. უზენაესი სააპელაციო და საქალაქო სასამართლოების მოსამართლეების დეკლარაციების შესავლისას ტენდენცია გამოიკვეთა. აღმოჩნდა, რომ კონკრეტული პირები სასამართლო სისტემაში მას შემდეგ ხვდებიან, რაც მათი ოჯახის წევრი მოსამართლეები სასამართლოში პოზიციებს იმყარებენ. ამის მაგალითია გავლენიანი ჯგუფის ლიდერის გიორგი მიქაუტაძის მეუღლის დასაქმება საქალაქო სასამართლოში. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის მოსამართლის ბესიკ ბუგიანაშვილის ცოლის გამწესება ბოლნისის რაიონულ სასამართლოში. ხაზი ქონა გასმული კვლევაში რამოდენიმე ისეთ იდენტიფიკატორებზე, რომლებიც მომატებული ეჭვის საფუძველ საჩენს. მაგალითად, როდესაც ოჯახის წევრი დასაქმებულია იმავე სასამართლოში, რომელშიც მოღვაწეობს მოსამართლე, ან როდესაც ოჯახის წევრი დასაქმდა, ამ პოზიცია შეიცვალა მას შემდეგ, რაც მოსამართლე დაინიშნა ახალ პოზიციაზე. საეჭვო გარემოების სიმრავლე აჩენს იმის საჭიროებას, რომ განევრცოს ის ნუსხა, რომ ოჯახის წევრების, რომელთა მოხსენების ვალდებულებაც ექნება თანამდებობის პირებს. ნეპოტისტური დამოკიდებულების თვალსაჩინო მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციის სასამართლოს გუშაგის ხელმძღვანელს მოსამართლე ირაკლი შენგელიას საქმე მოხავს, რომლის ოჯახის წევრებიც სასამართლოში მუშაობენ. შენგელიას დიშვილის ქმარიკის ქართული ოცნების დეპუტატი ალუდა ხუდუშაურია, რომელიც პარლამენტში სასამართლო კლანს ლობირებს. როგორც ჩანს, ეს კვალი რომ გამქრალიყო და დაეფარათ, ამის გამო ეს ადამიანი წამოვიდა სასამართლო სისტემიდან. ამ სჭირდება სიღრმისეული შესწავლა. ფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა იფიქროს იმაზე, საჯარო სამსახურის ბიუროს განსაკუთრებით, თუ რაზომები შეიძლება იქნას მიღებული იმისთვის, რომ ნეპოტიზმი სასამართლო სისტემაში აღმოიფხვრას და ნუ როგორც მინიმუმ შემცირდეს. როცა ხედავ, რომ ოჯახის წევრებით არის შევსებული სისტემა, სწორედ ეს იწვევს სისტემისადმი უნდობლობას. ეს რაც ოჯახის წევრებთან დეკლარაციაში ჩანს, ამის იქით არის უამრავი სწორედ ის კლანის წევრები და ის ადამიანი მორჩილები ჩერჩეული ადამიანები, რომლებიც ინიშნებიან სამწუხაროდ როგორც მოსამართლეებად, ასევე აპარატის მოხელეებად.
Arsamtavropa organizatsiebi itkhoverom deklaratsiebis shevsebis forma sheitsolos da daikhotsos, radgan deklaratsiebis mizmarchebia iseti pirebi, romlebsats pirdapiri natsauri kavshiri aks klanis tsevrebtan.